გამარჯობა მეგობრებო, როგორ ახართ? დღეს მე მოგიყვეთ თემა, რომელიც შეეხება უშუალოდ ვაქცინას და ალკოჰოლს. Ну, патра როცა ვიყავი, машин ესეთი აზრი არსებობდა, რომ თუ გაიკეთებდი, თქვათ, ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინას, ვაქცინაციის მერე ალკოჰოლის მიღება არ შეიძლებოდა. არც ვაქცინაციამდე და არც ვაქცინაციის დროს და დღეს იგივე შეკითხვები კლავჩება პოპულარულ თემად, არა მარტო ჩვენთან, თემს ოფლიოში. Ну, განსაკუთრებით ახლა ეს ხება უშუალოდ COVID-ის ვაქცინების შემთხვევას. მართაც ანუ შეიძლება თუ არა ალკოჰოლის მიღება COVID-ის ვაქცინის ან სხვა ნებისმიერი ვაქცინის შემთხვევაში, იგივე ცოფი როა იყო რა. ვაქცინა გაიკეთე და შეიძლება თუ არა შენ ახლა დალიო ალკოჰოლი, ლუდი, ღვინო, араყი. Ну, საქართველოსში მრავალფეროვანი პასუხებიც ფიქსირდება, ყველა თავისებურად ახსნა. მე ჩემი ვერსია მაქვს და გაგიზიარებ მას. რა თქმა უნდა, ეს ვერსია ემყარება მტკიცებულებებს და ჰაი დემოკრატია, რა თქმა უნდა, არ არის. Ну, შეგეტყვი იმ ფაქტს, რომ ხო, ესეც სათავეები შეგერდება რა, აი, ცოფის ვაქცინის შემდეგ შენ თუ დალევ ალკოჰოლს, შეიძლება მოკვდე კიდევაცო. რამდენად სწორი ახლა ეს ფაქტი? Ну, პირველში შეგეტყვი იმ ფაქტს, რომ ანუ მსგავსი რაღაცები გაჟღერებული იყო პირველად რუსეთში რა. რუსები ამბობდნენ, რომ ანუ თუ აპირებ გაკეთებას ვაქცინისას და მნიშვნელობა არ აქვს, რომელ ვაქცინას იკეთება რა. ვაქცინაციამდე 2 კვირით ადრე და ვაქცინაციიდან 42 დღის შემდეგო ალკოჰოლის მიღება არაფერ შეიძლებაო. რამდენად სწორია? Ну, მსგავსი რაღაცა ინგლისურ წყაროებში არ დასტურდება. სიმართლე რომ გითხრათ, ჯერჯერობით არც ყოფილა რამე მსგავსი კვლევა, რომ შეემოწმებინათ, შეიძლებოდა თუ არა ვაქცინაციის დროს ალკოჰოლის მიღება ან ექნებოდა თუ არა მას რაიმე გავლენა სხეულზე. Ну, რაღაცა მცირე კვლევები იყო, მე მათ შესახებ ახლა მალე მოგიყვებით და გეტყვით თუ იქ რა ხდებოდა. Ну, სიმართლე რომ გითხრათ, ანუ არც ერთ ვაქცინას არ უწერია ანოტაციაში, რომ თქვათ, გინდა ეს იყოს Pfizer-ი, გინდა ეს იყოს Moderna, გინდა ეს იყოს AstraZeneca, გინდა ეს იყოს ცოფის ვაქცინა, არც ერთ ვაქცინას არ უწერია ჩვენებაში, რომ ალკოჰოლის მიღება არ შეიძლება. და ეს არის უკუნაჩვენები, ეგეთ რაღაცა არ არსებობს. იყო კვლევა, ჯერ კვლევა ჩაატარეს მაიმუნებზე რა. ხო და მაიმუნებიც როგორც ჩვენ ახლა ადამიანები აღმოჩნდნენ ალკოჰოლის მოყვარულები. ხო და მაიმუნების ორი ჯგუფი იყო. მაიმუნების ერთ ჯგუფს აძლევდნენ ალკოჰოლს ცირი რაოდენობით და მაიმუნების მეორე ჯგუფს ასევე აძლევდნენ ალკოჰოლს შედარებით დიდი რაოდენობით. და რა ნახეს? მათ ნახეს, რომ ანუ მაიმუნებსაც ძალიან გაუსწორდათ ალკოჰოლის მიღება და თავს ძალიან კმაყოფილად გრძნობდნენ. დაახლოებით 7 თვე ასმევდნენ ამ ალკოჰოლს რა. ხო და ნახეს საბოლოო ჯამში ის ფაქტი, რომ ის მაიმუნები, რომლებიც ალკოჰოლს მოიხმარდნენ ცირ რაოდენობით, უფრო ხასიათდებოდნენ გამოხატული იმუნიტეტით, ვიდრე ის მაიმუნები, ვის მოიხმარდნენ ალკოჰოლს დიდი რაოდენობით. ანუ საბოლოო ჯამში რომ თქვათ, შეიძლება ითქვას, რომ ანუ ალკოჰოლის ცირ რაოდენობის მიღების ფონზე პარადოქსულად უფრო კარგი იყო იმუნიტეტი, ვიდრე ალკოჰოლის დიდი რაოდენობით მიღების შემთხვევაში. იგივე კვლევა ჩატარდა, რა თქმა უნდა, ადამიანებზეც, დაახლოებით 391 ადამიანის შემოწმდა და შედეგები იქაც იყო ანალოგიური. ანუ მარტივად რომ გითხრა, გინდა ვაქცინაციის დროს, გინდა ვაქცინაციამდე, გინდა ვაქცინაციის შემდეგ ალკოჰოლის მიღება ცირი რაოდენობით არანაირად არ თრგუნავს იმუნიტეტს, არანაირად ხეს არ უშლის ანტისხეულების წარმოქმნას და არანაირად არ წარმოადგენს პოტენციურად სასიკვდილო ჩვენებას. ანუ იმის თქმა მინდა, რომ თუ სიტყვაზე გაგისწორდა, რომ გაიკეთე ცოფის ვაქცინა, რაიმე სხვა, და გინდა რომ ეს აღნიშნო, თქვა, ჩაპანური, ღვინოთი, ან რა ვიცი, ლუდით ხომ, ამაში არაფერი უჩვენება არ არის. შეგიძლია მიიღო, არაფერი არ მოხდება, არ მოკვდები, რამე არ გაგირთულდება და არაფერი მაგის მსგავსი. უბრალოდ აქ საუბარია გარკვეულ დოზაზე. საქმე რა შეიძლება, ანუ სტანდარტული დოზა ეს არის, როდესაც თქვა, ადამიანის სვამს 150 მილილიტრ ღვინოს, 350 მილილიტრ ლუდს და 50 მილილიტრ არახს. Ну, ამ რაოდენობის მიღება პრობლემა არ არის, მაგრამ ნუ ახლა დაფიქრდი, ახლა დიდი რაოდენობით ალკოჰოლის მიღება, რა თქმა უნდა, სასურველი არ არის, ხო, ლოგიკური არ არის, იმით რომ ალკოჰოლი წევს უამრავ გართულებას, მათ შორის საყალბავი დაწყებული, დამთავრებული ღვიძრით და სარძიო ჯირკვითაც, ამიტომ თუ მე გეუბნები იმ ფაქტს, რომ თუ ჩვენ საუბრობთ უშუალოდ ვაქცინაციაზე, ხომ, ვაქცინაციის დროს, ვაქცინაციამდე და ვაქცინაციის მერე ალკოჰოლის მიღება პრობლემა არ არის, ის არ თქუნავს იმუნიტეტს და ხეს არ უშლის ანტისხეულების წარმოქმნას. შეკითხვა შეიძლება ახლა შემდეგი. მაშინ რატო არის, რომ ჩვენ ვუდგებით ალკოჰოლის თემას შედარებით სიფთხილით?
საქმე შეიძლება ანუ შეიძლება ვაქცინაციის მე თქვა თუ გაიგეთ ცოფის ვაქცინა სხვა ვაქცინა ხომ შენ შეიძლება ქონდეს სისუსტე დაღლილობის განცდა შეიძლება ქონდეს მსუბუქი ცხელება და როცა შენ დალევ ალკოჰოლსაც ხო ანუ ალკოჰოლის თავისთავად ქონავს ხო ანუ ცოტათი ითქუნები ცოტათი დაღლილი ხარ თავიდან შეიძლება ეფორიულიც იყო მაგრამ საქმე შეიძლება შენ შეიძლება მე ერთმანეთში აურიო რა არის ალკოჰოლის ეფექტი და რა არის ვაქცინის გვერდით ეფექტი და უბრალოდ ერთმანეთში რო არაურიო ამიტომაც გეუბნებია რომ ნუ არ არის სასურველი ხდები მეტი არაფერი საერთოდ ან მეტი სხვა აქსესტავლი არ ხდება მხოლოდ ამხოლოდ ეს და კიდევ ერთ პრობლემა არის ის რომ ანუ ალკოჰოლი ჩვენს ორგანიზმში გარდაიქმნება ალდეჰიდად და ეგეთი ალდეჰიდი ეს არის აცეტალდეჰიდი ხო და აცეტალდეჰიდს შეუძლია რომ ზოგიერთ ადამიანში ხელი შეუწყოს ჰისტამინის ანუ ალერგიული მედიატორის გამოყოფას და სწორედ ამიტომაც არის რომ შეიძლება ადამიანმა შემთხვევით შეცდომით ფიქროს რომ რეალობაში თითქოს ალერგია აქვს მაგრამ რეალობაში ალერგია არ აქვს ხდები ანუ სულ ესა მეტი არაფერი ანუ რო შევაჯამოთ ალკოჰოლის მიღება ცირე რაოდენობით ვაქცინაციამდე, ვაქცინაციის შემდეგ და ვაქცინაციის დროს არანაირად არ თქვნავს იმუნიტეტს და ხელს არ უშლის ანტისხეულების წარმოქმნას. თუ თქვენ რეალურად გაინტერესდეთ, როდის არ შეიძლება ალკოჰოლის მიღება, მე მაგ შემთხვევებს ახლავე გეტყვით. პირველი, როცა თქვენ სვამთ ანტიბიოტიკებს და მე ანტიბიოტიკებში გულისხმობ მეტრონიდაზოლს, რომელიც გამოიყენება ძალიან ფართოდ, განსაკუთრებით დედრობითისკენის მიერ, როცა თქვენ გაქვთ შარდის ბუშტის ანთება და შარდის ბუშტის ანთების დროს სვამთ ანტიბიოტიკებს, თითქმის ყველა ანტიბიოტიკი რაც გამოიყენება შარდის ბუშტის ანთების საწინააღმდეგოდ, ხომ? იგივე ეს კოტრი მოქსაზოლი რომელიც არის, ანუ ბისეპტორი და სხვა, ხომ? ნიტროფურანტოინი და სხვა, ისინი წინააღმდეგოდნებია. თუ თქვენ სიტყვაზე სვამთ ან იკეთებთ სიტყვაზე ცეფალოსპორინებს, თქვა ცეტრიაქსონს, არ არის სასურველი ალკოჰოლის მიღება, არ შეიძლება არა, ანუ არ არის სასურველი. ასევე თუ თქვენ გაქვთ ჩაქრიანი დიაბეტი და მკურნალობთ სუფანის შარდოვანას ჯგუფის მედიკამენტებით, არ შეიძლება ამ შემთხვევაში. თუ თქვენ გაქვთ სოკოვანი ინფექცია და მკურნალობთ კეტოკონაზოლით ან გრიზოფულმინით, ამ შემთხვევაში სასურველი არ არის ალკოჰოლის მიღება. თუ თქვენ ხართ ფეხმძიმედ, თუ თქვენ სვამთ საძირე საშუალებებს, ანტიდეპრესანტებს, ანტიფსიქოზურებს, არ არის სასურველი ალკოჰოლის მიღება. ან თუ თქვენ გაქვთ ალერგია და სვამთ ალერგიის საწინააღმდეგო მედიკამენტებს პირველი თაობისას, ამ შემთხვევაში ასევე არ არის სასურველი ალკოჰოლის მიღება. და ბოლო ფაქტიც. კიდევ ერთი მიზეზი რის გამოც ასე ვთქვა, ალკოჰოლი მაინცდამაინც სასურველი არ არის, ეს არის ის რომ ანუ თუ თქვენ სიტყვაზე ვაქცინას გაიგეთ, ხომ ეს შეიძლება ცოტათი ცხელება გქონდეთ. ხო და ცხელების საწინააღმდეგო თქვენ შეიძლება დააჭიროთ გამოყენება იბუპროფენის ან პარაცეტამოლისა. ხო და ალკოჰოლს პლუს იბუპროფენი კუჭს აღიზიანებს და შეიძლება გასტრიტი გქონდეს რა, რამდენიმე დღის განმავლობაში. და ალკოჰოლს პლუს პარაცეტამოლი აღიზიანებს ღვიძს. სულ ესა ხდები, ამიტომაც გეუბნებია რომ ნუ სასურველი არ არის, მაგრამ თუ დალევ ცირე რაოდენობით, ამით სასწაული არ მოხდება და არ მოკვდები. სულ ესა ხდები, ის ასე რომ თქვა მისტიკური სიტყვები რომ აი ცოფის მერე რამდენი ხანი არ შეიძლება ალკოჰოლის მიღება. ნუ თუ არ დალე უკეთესი, მაგრამ თუ ცირე რაოდენობით დალე პრობლემა არ არის. სულ ესა. მალდერი დაგჭირვით თუ ამ პროცესს გავუსწრებთ სხვებსაც და მეტყვით იყო თუ არა საინტერესო. და ხო, ასე მითხარ ის ფაქტი, სანამ თქვენ რა თემები გაინტერესებთ და იმ თემებზეც ვისაუბროთ ასევე. დროებითება.